Ლევას მივცემლობ თქვენ, როგორც ლელასა და გიორგის მშობელი. დღევანდელ დღეს გავამარჯოს, თქვენს მოგზაურობას გავამარჯოს. ჩვენს აი გადადგმულ ნაბიჯს, რომელიც ჩვენმა შვილებმა გადაწყვიტეს და გადადგეს, ანუ დამოკრებას გავამარჯოს. ჩვენ ძალიან, ასე ვთქვა. თითქოს და დროში ვერ ვეტეოდით, მაგრამ იმხელა უსაზღვრო დრო გვაქვს და იმხელა უსაზღვრო სიყვარული სივრცე, რომ მეტი არ შეიძლება. ამიტომ ბიძაჩემს ვთხოვ რამოდენიმე ჭიქით დღევანდელი დღე აი აქ მეფე პატარძალს მოეფეროს, მოესიყვავლოს, თქვენ გაგიმარჯოთ, თქვენ მობრძანებას გავამართოს. დარიან შეწევით. ეს უფლება მოსული ვართ, რომ მშვიდობა ვატეკეცებოთ. თქვენ ჩამოგზანებას გავუმარჯოს. თქვენს დამოყრებას გავუმარჯოს. უკუნის სამზე ყოფილი იყო ჩვენი მოყრობა. აი ასე ხალისიანი, აი ასე წინ და წინ მოვალ. გაგიმარჯოთ. კარგად იყავით. ყველა თქვენთანაც გადაგერებით. დღევანდელ ჩვენ დიდ ზეიმს გავუმარჯოს. ყოფილიყოს და ყოფილიყოს, მე მინდა პირველ რიგში ჩემ გიოს და ჩემ ლელას სამეზრო დავამატოთ. გაიხარეთ ახალგაზრდებო, იქნება ერთი ქართული ოჯახი, მართლაც რო ქართული ოჯახი და მართლაც რო მშვენიერი ოჯახი. დღეგრძელი ყოფილიყავით. თქვენი სიყვარული მართლაც საუკუნებით გაგრძელებული იყოს და შვილთა შვილზეც გადაცემოდეს. ბედნიერება, ის პაცარმატებები, როგორც საზოგადოებრივ, ისე პირად ცხოვრებაში. ბედნიერი ყოფილიყავით ცხოვრებაში. გაუმარჯოს ახალგაზრდებო, აი ამ ორ დახატულ პიროვნებას. გაუმარჯოს. აბა ერთი სტუმრას მიაწოდეთ. მოგზაურობა ეს არის ფულა ზეიმი მოგწყვეს რთმანაც ცოცხალი ის მინდა რომ არ იყოს ეს ეს პატრო მართლაც ბედნიერი ვარ ხოლმე დამოდებული ვარ რომ მეტყვი ჩემ გაგიმართოთ გადადებაც მე მგონი რომ ყველას აქვს უნდა დაუწყოს შეობლები მე ერთხელაც ვიტყვი რა დაგვიანებამ გამოიწვია ცოტა დისკომფორტი. ამიტომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სიტყვას ვერ იტყვით. უსასრო დიდი ზრუნვა. მე კიდევ ერთხელ ჩემ შვილებს, ჩვენ შვილებს ვლოცავ, უსურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას. რაც პატარა რიტუალებია დროზე ჩატარდეს, იმისათვის რომ ბავშვებმა გაიშენონ ბულვარში პატარა ერთი 10 წუთი და მეც ვერ. 10 წუთი ვერ მიშეშა. ამიტომ დარბაზი არის ძალიან Thank you.
მიმარჯვებთ. სულიერ მილიონერებს. დაგემებულეთ ახალგაზრდები თავი შეგნოთა. თავი და და ზიხარული არ მოგა. ეს მეხარია ჩვენს. მაგრამ კიდე საუკეთესო ოჯახში ვიყავ და მიასახლე. მე ხარ ეთავში. მიბაზო საზოგადოება. დღეს მართლაც ჯემალისა და ფასე ლამაზად, ასე გემრიელად, აი ასეთ ანგელოზ გოგონას, აი ასეთ ახალგაზრდას რო დაუკავშირა შენმა კალიშიძმა მართლაც ბედა. კარგად ყოფნას გისურვებთ. იმავლობთ. ჯანმრთელობას გისურვებთ. ხალის გამორჩეულობა. ზალბატონი სად არის? მე რა? ნია. გაგიმარჯოს ნია. ეს ჩემი ძალი პატარა ხალია, მაგრამ ალბათ თამარ მეფეს თუ შევადარებით. ისე წარმართა ოჯახი, ისე ლამაზა, ისე გემრიელად მოაწყო თავისი ცხოვრება, რომ აი ასეთი გემრიელი ოჯახი მართლაც ბარეულ შეხში შეხალისება. ლევანი სად არის? იზაბელა. ვერან, ორზანდი ლევერა. ოი საჯემ არ დაგიწორე. ოი შევსვერე იქნება. ალი კარგი მაგას. კარგი ხარ. ახლა რო თქვა გასაფხოვე დღეს კონდა. შეიძლება ახალგაზრდა გამოვიყვნე. აი ასეთი ახალგაზრდა დედამთილი. მართლაც ხარში ამოიმერე. აი ახალგაზრდა გამიწდა. ისე გაზრდით, ისე ჩამოაყალიბებთ, რომ თქო გაგეხარდება. ბატონო ვერა. აი ამ ძი ზეიმს გადაეცემთ. შობრების სიხარული მართლაც სვანაი სიხარულია. მე ბაბუა ვარ, მართალია ჩემი სიხარული. Oh,